გზა არ გვაქვს, ძალიან ცუდი გზები გვაქვს. პუნქტი გვინდა აგერს. ცენტრში არა გვაქვს საექიმო პუნქტი. ძალიან კმაყოფილი ვარ დღეს. ისეთი კმაყოფილი რომ მეტი რო შეიძლება ეს ნახევარი მაინც თუ იქნა სისულაში მევიდა, ძალიან კარგია. კიდე გვინდა ეს ავტობუსის ის გადაწყდეს. გზა, თბილისის გზა. ყველაზე მეტად ეს არის ჩვენი გაგისა. როგორც იქნა გვეღირსა რომ ვიფიქრეთ რომ ტრანსპორტი გვეყოლება თქო და მერე ისეთ შეიქნა ამბავი კინა წყვიტეს ერთმანეთი. მთავარი ახლა აქედან გვიწევს ისა ჩასვლა ქალაქში, მერე იქიდან გაყოლება. იყოს ეს ბავშვი და იაროს ამან და ქონდეს ტრანსპორტი, გზა ქონდეს. სამწუხაროდ ბოლო 25 წლის განმავლობაში სოფელ რცხილათში ხელისუფლებას არც ერთი ისეთი პროექტი არ განუხორციელებინა, რომ ამ ადამიანებს გამოდგომოდა. ძალიან ცუდი მიდგომა აქვს აბსოლუტურად ყველა ხელისუფლებას ამ სოფლის მიმართ, ასევე სხვადასხვა სოფლის მიმართ, რომელიც ჭიათურაში არსებობს. დაუშვებელია გაგრძელდეს ისე, რომ მხოლოდ არჩევნებიდან არჩევნებამდე ახსენდებოდეთ ადამიანები ყოველ 4 წლიან შუალედში აუცილებელია დიალოგი მოსახლეობასთან. ასევე მე ვთხოვ ადგილობრივებს, რომ მაქსიმალურად ჩაერთონ ყველა იმ პრობლემის მოგვარებაში, რომლებიც მათ აწუხებთ. ხელისუფლება არ უნდა მოწყდეს ხალხს. ყველა ხელისუფლებას ავიწყდება ეს. ჩვენი გამარჯვების შემთხვევაში აუცილებლად ვიბრძოლებთ, თუნდაც აქ რომ გზა დაიგოს, ამბულატორია იყოს, ადამიანი ფასდებოდეს საქართველოში.